აგნი იოგას აკადემია და Quantum Secret წარმოგიდგენთ პროექტს კვანტური საიდუმლო. მოусმინე და დაპროგრამდი გამარჯვებაზე. დღევანდელი სეანსი ეძღვნება ვადიმ ზელანდის ტრანსერფინგს, ჭარბი პოტენციალისა და ამბიციის მართვას. პროგრამა აგებულია ვადიმ ზელანდის დოქტრინაზე. ვარიანტთა სივრცე. პროექტის ავტორი და პროდიუსერი ქეთევან გურული, რეიკის სერტიფიცირებული პრაქტიკოსი და აგნი იოგას სპეციალისტი. მოდით. დღეს ტრანსერფინგის ყველაზე მთავარი საიდუმლო ძალიან მარტივ ენაზე ავხსნათ. წარმოიდგინეთ, რომ ხელში გიჭირავთ ჩვეულებრივი კალამი. როცა ის უბრალოდ გიდევთ ხელში, თქვენ ამას დიდ ყურადღებას არ აქცევთ, ყველაფერი მშვიდად არის. მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ, რომ ეს კალამი თქვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი გახდა. ხელს მთელი ძალით უჭერთ. გეშინიათ არ გაგივარდეთ. თითები დაგეძაბათ, კუნთები გტკივეთ. აი, ამ დაძაბულობას ჰქვია ჭარბი პოტენციალი. ჩვენ ხშირად ვქმნით ამ ჭარბ პოტენციალს ჩვენი გაზვიადებული ამბიციით, გაზრდილი მადით, მეტის და მეტის სურვილით. ჩვენ გვინდა მეტი, ვიდრე გვჭირდება და ეს ქმნის უზარმაზარ შინაგან წნეხს. თქვენი დაძაბულობის გამო სამყაროში წონასწორობა ირღვევა და ბუნება მომენტალურად ცდილობს თქვენი თითების გაშლას, რათა ეს ხელოვნური წნეხი მოხსნას. შედეგად, კალამი ხელიდან გივარდებათ. ზუსტად ასე ხდება ცხოვრებაშიც. რასაც ზედმეტად მაგრად ვებღაუჭებით, ზუსტად იმას ვგარგავთ. მოდით, კიდევ უფრო ახლოს შევხედოთ. როცა ქალი ძალიან ზედმეტად არის ჩაციკლული იმაზე, რომ წაეყვანოს ცოლად იმან, ვინც უნდა. ის ქმნის უზარმაზარ შინაგან დაძაბულობას პაემანზე მიდის არა დასასვენებლად, არამედ თითქოს გამოცდაზე იყოს. მამაკაცები ამ გაგამეთებულ, მომთხოვნ ენერგიას ქვეცნობიერად გრძნობენ და გარბიან. ან ავიღოთ ფული. როცა ღამდება და თენდება მხოლოდ იმაზე ფიქრით, რომ ფული არ გაქვთ, ამ პრობლემას სამყაროს ცენტრში აგანებთ. შედეგად, წონასწორობის ძალებს ისევ საპირისპირო შედეგი მოაქვთ, ფული კიდევ უფრო გემალებათ. აქაც გაზრდილი მადა და მეტის და მეტის სურვილი ქმნის უთანასწორობას. ჩვენ გვინდა ფული არა როგორც საშუალება, არამედ როგორც თვითმიზანი. და ეს გვღლის და გვძაბავს. როცა საკუთარი თავით ხართ უკმაყოფილო და გამოსავალს, თქვენს ნაკლოვანებებთან ბრძოლაში ხედავთ, ეს ნაკლი უფრო მეტად იზრდება. რაც უფრო მეტად ნერვიულობთ, მით უფრო რთულდება სიტუაცია. დაბრკოლება კი არ უნდა გადალახოთ, მას ძალა უნდა გამოაცალოთ. უბრალოდ თქვით, მერე რა? ამით სამყარო არ ექცევა. მიეცი თავისუფლება. იყო შენ! გამოსავალი მხოლოდ ერთია. შეამცირეთ მნიშვნელოვანება. გათავისუფლდით გადამეტებული ამბიციისგან, გაზრდილი მადისგან, მეტის და მეტის სურვილისგან. ეს არ ნიშნავს, რომ ყველაფერი ფეხებზე დაიკიდევთ. ეს ნიშნავს, რომ სიტუაციას უფრო მარტივად, როგორც თამაშს, ისე შეხედეთ. ნუ აიდეალეთ, ნუ რაფერს და ნუც ნეგატივში ჩავარდებით. მიიღეთ სამყარო ისეთი, როგორიც არის და რაც მთავარია, მიეცით საკუთარ თავს ფუფუნება. იყოთ ის, ვინც ხართ. მოგანადიდებთ თქვენს პლუსებს და ნუ ეჩხუბებით თქვენს მინუსებს.